Jamesi martalia როდესაც იძახის რომ საქართველოს დღეს ნატოში სრული წევრობისთვის მზად არ არის. ეს დღეს საქართველოს და ნატო საუბრობს შემდეგ ნაბიჯზე ინტეგრაციაზე, რომელიც არის გაწევრიანების სამხედრო გეგმა, ეგრეთ წოდებული მეფი. Da çünkü kide dağcıyır deva, garpa ulitsle biro, gauhtet sürulat, zat, politikuri sistemit, usaptıxo biz zome biz, da tavdot sunarya no biz, donit, rom gauhtet sürulat NATO sevre. Tak araferi gazakuri aradı. Çünkü sevobrak damet abze, sakartolos, şemdek nabizde integrasyis proses. Tomca meutuli, da Washington şizgava ki tamişe sahip, ganska deva ro is ratx deva, Ukrayna şi Rusetiz agresiya. Da რეგიონალური უსაფრთხოების კონტექსტი უნდა ვკარნახობს და საქართველოსთან ახლა უკვე დაიწყოს ძალიან მალე გაწევრიანებასთან დაკავშირებული მოლაპარაკებები. მაგრამ ეს არის ჩვენი სურვილი. აქედან გამომდინარე, ტექნიკურად აბსოლუტურად მართალია ჯეიმსი. მეორე საკითხი რაც თქვენ დასვით. რაც შეეხება თავდაცვის და თავდაცვითი შეერაღებას. აბსოლუტურად სწორია, რომ ნატოს შეერაღება არის წევრი ქვეყნების შეერაღებები. აქედან გამომდინარე, ჩვენ როდესაც საუბრობთ NATO შესაძლებლობებზე, საუბრობთ იმაზე, რომ ის წევრი ქვეყნები, ვისაც გააჩნია ესეთი შესაძლებლობები, ეს იქნება საჰაერო თავდაცვა თუ სხვა ჩვენთვის საჭირო ასე თქვა შეერაღება, ორ მხრივ ფორმატში მოლაპარაკებების შედეგად უნდა გადაწყდეს. და აქვე დავამატებ, რომ ამ კუთხით მიმდინარე მოლაპარაკებები, აღარ დავაკონკრეტებ ვისთან და როგორ, მიმდინარეობს წარმატები და მე იმედი მაქვს, რომ ძალიან მალე უკვე საჯაროთაც გაცხადდება ამ მოლაპარაკებების შედეგები. Nebizmir organizasyonu şesulamda kuykanam garip olayı motkhovnebi unda şiasruos. Ratkumunda sakartolum zaliyan bevri gaageta. Latviyşem tkhovashi çoen jerkide u bevri reforma guaqs gansakhortsielebeli. Sakartolomats unda gaagrdzelos reformirebis gza. Autsilebelia rom qvela kuykanas kondes kargad ganvitarebuli demokratiuli martveloba. Qavdes tlieri jari da es ganvitareba aramkholod politikosebis sazogadoebis mkhardaqeritats unda khortsieldebodes. Kholod amgzit shevzlebt çueni kuykanebisa da damuukideblobis gazlierebas. ULC-ის სამიტზე გამოჩნდება ნატოში გაწევრიანების გეგმის შემდეგი ნაბიჯები. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ საქართველო მიიღებს მაპს და ლატვია გიცხადებს სრულ მხარდაჭერას ამ მიმართულებით. Უნდა აღინიშნოს, რომ ყველა ქვეყნისთვის აუცილებელია განვითარებული არმიისა და დემოკრატიული საზოგადოების სკოლა. ნებისმიერ ორგანიზაციაში გაწევრიანება ხანგრძლივი პროცესია. Ამას სჭირდება დრო. ლატვიას 8 წელი დასჭირდა ევროკავშირის და ნატოს წევრი რომ გამხდარიყო. ჩვენს მუდმივად ველოდებოდით პოზიტიურ გადაწყვეტილებებს გაწევრიანებასთან დაკავშირებით. საქართველოს რა თქმა უნდა ბევრი რამ გააკეთა და იმედი მაქვს, რომ მიაღწევს საბოლოო მიზანს. Თქვენი მინისტრი ყველაფერს აკეთებს საქართველოს ნატოში ინტეგრაციისთვის. Problema albat imaşim dgomareobs rom qvela organizatsias mravali tsevri kveqana hqaws da saciroa qvela am kveqnis konsensusi dartunebuli var sakartvelos tsarmatebas miaghzebs.